ჩვენი გადამღები ჯგუფი მთელი დღის განმავლობაში მუშაობდა ქობულეთის მუნიციპალიტეტში, სადაც არჩევნების მეორე ტურში გამგებლობისთვის ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი რევაზ ხარაზი და კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი სულხან ევგენიძე იბრძოდნენ. ამ მრჩეველთა საკუთარი ნება ქობულეთში 65 საარჩევნო უბანზე გამოხატა. ქეთი ჭყონია აკვირდებოდა არჩევნების მიმდინარეობას და გამოვლენილი დარღვევების შესახებ ინფორმაციას ის პირდაპირ ეთერში მოგვაწვდის. ქეთი გისმენთ. დიახნინო, საარჩევნო უბნის დახურვამდე 1 საათით ადრე დარღვევა 34 უბანზე დაფიქსირდა, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, რეგისტრატორმა კენჭისყრის ოთახში შესულ ამ მომრჩეველს კონკრეტული სუბიექტის შემოხაზვა ურჩია. როგორც ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, ფაქტთან დაკავშირებით საჩივარი უკვე დაწერა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელმა. კონკრეტულად რა მოხდა 34 უბანზე, დეტალებზე ისაუბრებს 91 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ბატონო გელა. კონკრეტულად რა მოხდა აღნიშნულ უბანზე და რა ზომებს მიმართა საოლქო საარჩევნო კომისია? ჩვენი ინფორმაციით 34 უბანზე რეგისტრატორმა, ერთ-ერთმა რეგისტრატორმა ამორჩეველს, ორი ბერძენი შესულა. ამორჩეველს ჩვენი ინფორმაციით და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დაწერილი საჩივრის მიხედვით მიუთითა, რომ შემოეხაზა გარკვეული სუბიექტი. რისთვისაც ჩვენ მივიღეთ ზომები, გადაყენებული იქნა რეგისტრატორობიდან და ეხლა იქ არიან ჩვენი წევრები და არკვევენ სიტუაციას. ბატონო, 34 უბანზე 15 ივნის ასევე მოხდა დარღვევა, რის გამოც აღნიშნული უბნის შედეგები ბათილად იქნა ცნობილი. ხომ არ დადგება დღის წესრიგში იგივე საკითხი აღნიშნული ფაქტის გამო? იგივე საკითხი აღნიშნული ფაქტის გამო არ დადგება იმისათვის, რომ ეს ერთი კონკრეტული შემთხვევა არ იწვევს უბნის ბათილობას. ეს გამოიწვევს ადმინისტრაციულ სანქციას რეგისტრატორის მიმართ და უკვე გატარებულია ზომები. იმ წუთასვე მოხსნა უბნის თავმჯდომარემ რეგისტრატორობიდან და ჩვენი წარმომადგენელი იქ არიან და აკვირდებიან მოვლენებს. რაც შეეხება ზოგადად მუნიციპალიტეტის მასშტაბით საარჩევნო პროცესს, ბატონო გელა, როგორ შეაფასებდით დღევანდელ დღეს განმეორებით ტურს ქობულეთში? განმეორებითი ტური ჩემი შეფასებით დადებითად ჩატარდა. ამ კონკრეტულ ერთი დარღვევა იყო მთელი დღის განმავლობაში, ჯერ ოლქში არ შემოსულა დარღვევები, ყველა უბანი გამართულად მუშაობდა და არ ვიცი, დაველოდებით მოვლენებს და დანარჩენს შემაჯამებელი ოქროს დაწერის დროს ყველაფერს მოგახსენებთ. ძალიან დიდი მადლობა. მე შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა 91 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. რაც შეეხება უბნებს, ამ დროისთვის ყველა უბანი, 65-ვე უბანი ქობულეთის მუნიციპალიტეტში დახურულია. ამ წუთებში მიმდინარეობს ხმების დათვლის პროცესი. რაც შეეხება ამომრჩეველთა აქტივობას, მინდა გითხრათ, რომ 67,000 ამომრჩევლიდან დღეს საკუთარი პოზიცია დააფიქსირა 18,549 ამომრჩეველმა, რაც საერთო ჯამში 27%-ზე მეტია. რაც შეეხება კონკრეტულ სოფლებს, მინდა გითხრათ, რომ ლიდერის პოზიციას კვლავ ინარჩუნებს სოფელი გვარა, სადაც ამომრჩეველთა რაოდენობამ 520-ს გადააჭარბა, ხოლო ყველაზე დაბალი აქტივობა დაფიქსირდა დაბა ჩაქვში მე-16 უბანზე.